ეს არის ერთ კლავიშა შუალედური რევერსი. შუალედური რევერსი რას ნიშნავს? ანუ სამი რევერსი სული ჩამრთველი როცა გვიყენია. ეს არის კეთდება ორ სამსართულიან სახლების შემთხვევაში, როცა კალიდორების განათებას ვაკეთებ, დერეფნების კიბის უჯრედის, ან ზოგადად გვინდა გრძელი კალიდორის თავში, შუაში და ბოლოში დაყენება ჩამრთველების. აი ეს შუა ნაწილში რაც არის, აი ეს თვითონ ეს ჩამრთველი ასრულებს შუალედური რევერსის ფუნქციას. დანარჩენი გვერდებში პირველი და მეორე, ეს არის ჩვეულებრივი რევერსული ჩამრთველები, ხოლო მათ შორის კავშირს აყენებს ორ-ორი სადენი, ორ-ორი წვერი. აქ N-ი და L-ი ისევ ჩავთვალოთ, რომ კოლოფია, აქედან პირველ რევერსზე, აი პირველ რევერსზე შემოვიდა ფაზა, წითელი ხაზით რაც გადის, ეს უკვე კავშირი არის შემდგარი და ანათებს, მაგრამ როგორც კი გავაკეთებ მე გადართვას, უკვე გამოირთვა. მაგრამ შუალედურ რევერსზე როგორც კი მივუახლოვდი და გავაკეთე გადართვა, ჩაირთო. მივედი ბოლო მეორე რევერსთან, ანუ უკვე მესამე გამოვა ეს და გამოვრთე. ან შემიძლია ისევ შუალედურით ჩავრთო, პირველით გამოვრთო, ან პირველით ჩავაქრო, შუალედურით გამოვრთო და ასე იმუშავებს ეს. მაგრამ რა არის ახლა პრინციპი და მნიშვნელოვანი? ყოველთვის გაითვალისწინეთ, რომ ნეიტრალური დენი პირდაპირ მიდის ნათურასთან, მას არანაირი კავშირი არ აქვს სხვა რამე მოწყობილობასთან, ის პირდაპირ უერთდება ნათურას, ხოლო ფაზური დენის წყვეტა და მიწოდება ხდება ჩამრთველების მეშვეობით. ფაზური დენი ჩამოვიდა ერთი წვერით პირველ რევერსულზე, პირველი რევერსულიდან ორი წვერით კავშირი დამყარდა შუალედურ რევერსზე, შუალედური რევერსიდანაც ისევ ორი წვერით კავშირი დამყარდა მეორე ჩვეულებრივ რევერსზე, ანუ სიამდვეში მესამე რევერსზე, და აქედან მესამე რევერსიდან ერთი წვერი წავიდა ნათურისკენ პირდაპირ. ეს შეგიძლია გააკეთოთ კოლოფის გავლით, ან კოლოფის გავლის გარეშე უკულოფოთ, თავარია მიაწოდოთ ნათურას. დავარვან მეორედ ჩართვა გამორთვა, მესამე რევერსი გამორთოთ, შუალედურით ჩავრთოთ, პირველით გამორთოთ. შუალედურით ჩავრთოთ, პირველით გამორთოთ, მე ბოლოთი ჩავრთოთ. ეს არის შუალედური რევერსის ერთ კლავიშას შემთხვევა. ორ კლავიშას შემთხვევაში აქ დამატებით კიდე ორ-ორი წვერი დაჭირდება. შესვლა და გამოსვლაზე კი მაინც თითო წვერი იქნება. ორი შესვლაზე ერთი წვერი იქნება, გამოსვლაზე უკვე ორი წვერი იქნება, რადგან აქ იქნება მეორე ნათურების ჯგუფი.